Cartelul ușe tăcmă bise apuțul zăt răzdili din cartul mămâhmare băl sațu avis pasic idem hutit e trit mămate boli dahta. Galpi, socari, lucoili, visoli, rompetroli, vina controlep sa cartoloși benzinis pas. Rapulit gahtnen, taudațiu scopili ministri David Kezereșuli da ușe șuebi sapcios mtimnis, giga bokeria skvisli, cartul bazarze monopolisti compania Galpi smplobelebi. Quiris reportajis gamuzeebași nahet, ramdeni milioni ilekeba qovelcliurat, ahal gamuchekeli cartveli oligarkhebis jibeebshi. Uriatas, Utras, Uzda, Hormeti, Rukaukot, Atas, Samas, Urmuzdat, Litrze, Mirept, Erti Litris Pas, Larida Utras. Rahir Starialura Draunda Girde Satsuavi Kartul Bazarze. Asociația Solidarova Ironul interesează Schonzoaneli Bekak Emularia, Satsuavis Bazris Analis, Mesamets Elia Horcielepsta, Ambobstrom, Sairta Shoriso Pasis Katualistinebit. Sagada sahado valde bulebebis, transportirebis, akcizis, DGS da kompaniebis mogebis miqebis chatulit, sakartveloshi qvelaze populyaruli regularis tipis benzini 35-40 tetrit iapi unda ghirdes, vidre sinamdvileshi ghirs. Erti tona regularis pasi platsis mikhedvit 1534 laria. Azerbaijanidan transportireba kompaniebs 40 lari ujdebat. Akcizis pasi 250 laria. Sva kharjebi 157 lars sheadgens. DGG 371 lari. Savaraudo mogeba sashualot 3.6% ganisazghreba, rats tonaze 79 laria. Erti tona regularis tipis benzini, romelits 1350 litrs sheadgens, 2432 lari jdeba. Kalkulatsiit nateli khdeba, rom 1 litri regularis pasi sakartveloshi, satsovis bazarze 2 lari da 15 tetri, an 2 lari da 20 tetri ki ara, 1 lari da 80 tetri una ghirdes. Საქართველოს მოსახლეობა თვეში მოიხმარს 60 მილიონ ლიტრს აწვავს და შესაბამისად გამოდის რომ ყოველთვიურად უკანონოდ ანუ ზემოგების სახით კომპანიებს მიაქვთ საკას დაახლოებით 22-24 მილიონი ლარი. Თვეში ათეულობით მილიონი ლარის ზემოგებას იღებენ საწვავის იმპორტიორები დიზელის რეალიზაციიდანაც. Бензинსა და დიზელზე მაღალი ფასის დაწესებით ავტომატურად ზვირდება ყველაფერი, საკვებიც და პირველადი მოხმარების პროდუქტიც. Rad ისე dat მძიმე socialul în comarii obașim copii să zică doi bisteșoare băs, câte eu proațuireps. Rodesat, ai am strategiul business epși. Pirul adi mohmare bis business, ma ceori sat sau bis businessiț. Hello nu rad zardi pasepș, ta monopoliu sacmian oba sut scop. Hells, ce guzliet, hamam a tuatrom. Sore drum a elaze gaci rubu, adamian epș, zarcaut. Amit, absetei gadat scoate lepit. Zarcaus heli supleba. Ramdenime tuiani kulevisa da analizis shemdeg tavisupali demokratebis ert-erti lideri Levan Izoriats adasturebs rom sakartveloshi saqovis bazari karteluri shetankhmebis saputzolzea monopolizirebuli. Khelisuplebis tankhmobis gareshe am biznesis daqeba da mitumetes saqovze pasis daqeba absoluturat gamoritsqulia. Amis nateli dadasturoba romes qualaferi egre tsodebul kartelur shetankhvebas anu pasebis shetankhvebas raudenobis shemotanas da bazarshi saertot mokmedebis ertnaer gegmas ukavshirdeba adasturebs is fakti romelis mokhta su ragats akhlo tsarsulshi kerzot 13 da 26 februars da ra mokhta am or dges am or dges am khutive kompaniam drois ert monakvetshi ერთი და იგივე მოცულობით მოუმატეს, კერძოდ კი 5 თეთრით საწვავის ღირებულებას. Საწვავის ბაზრის მონოპოლისტ კომპანიებს მთავრობის მხრიდან მწვანე შუქი ნებისმიერი მიმართულებით აქვთ ანთებული, მათ შორის სახელმწიფო შესყიდვებშიც. 2012 წლის 18 იანვარს საწვავის სახელმწიფო შესყიდვების კონსოლიდირებული სატენდერო კომისიის მეორე სხდომაზე გადაწყდა, რომ ყველა საბიუჯეტო ორგანიზაცია მთელი წლის საწვავს ყოველგვარი ტენდერის გამოცხადების გარეშე სამი გამარჯვებული კომპანიისგან იყიდის. სამიდან ორი, სან პეტროლიუმ ჯორჯია, ანუ გალფი და უნიგრუპი, ახლო წარსულში ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ცნობილი სახის, თავდაცვის ყოფილი მინისტრის, დღეს კი ქართველი ოლიგარქის, დავით კეზერაშვილის კომპანიებია. მესამე კომპანია კი ძმები ფხაკაძეების საკუთრებაში მყოფი ვისოლია. Თავრობაში არაკეთებენ კომენტარს, თუ რა პრინციპით შეარჩიეს საწვავის მომწოდებლად კეზერაშვილი და ფხაკაძეები. Tenderis gamoutsxadeblat vitumetes rom galpi bazris sul akhali motamashia tabitumo bazris monopolistia sokari da satsalo bazris monopolista da nu es ro tvat monopolistis shekhnad knian galps ofitsialuri monatsamebit sakartveloshi marto azerbaijanidan importirebuli benzinis 45% shemodis am monatsamebs echkve shaqineben ekspertebi da amboben rom
სინამდვილეში აზერბაიჯანზე იმპორტირებული საწვავის გაცილებით დიდი წილი მოდის. აზერბაიჯანული საწვავის მოწოდებას საბითმო ბაზრის მონოპოლისტი სოკარი ახორციელებს. Თუმცა რამდენად პარადოქსულიც არ უნდა იყოს, ზოგჯერ სოკარის განაყით საწვავს კეზერაშვილის გალფი თავის ქსელში უფრო იაფატყიდის, ვიდრე თავად სოკარი. Ამ ფოტოზე კარგად ჩანს, რომ სოკარის ბენზინი გალფის გავლით ვისოლის ქსელში წხვდება. Bazarze rodisat chemovida galpi khelunurat atsies fasi da upiratesoba mistses is ro vtkat galps fasebis mkhri Sakartvelos bazarze Azerbaijanidan saqovis importis ekskluzivuri upleba 2006 tslis 17 agustos registrirebul SHPS Sokar Energy Georgias aks romlis 24.5% ani tsilis Sakartvelos ekonomikis qoplul ministrs Vano Chartishvil sekutnoda 24.9%-s ki offshore-shi registrirebuli kompaniya Petro Transiplobda Holo 51%-იანი წილის მფლობელი აზერბაიჯანის რესპუბლიკის სახელმწიფო ნავთობის კომპანია. 2010 წელს მანოჩხარტიშვილი საქართველოსდან გაიქცა და ბიზნესში წილიც დათმო. Ჩვენ დავინტერესდით, ვის ეკუთვნის დღეს ჩხარტიშვილის დათმობილი წილი, ანუ Sokar Energy Georgias ქართული 49%. Თუმცა როგორც სხვა ქართული კომპანიების რეალური მფლობელების კვალი, ესეც ოფშორში იკარგება. Sokaris წარმომადგენლებმა სხვადასხვა მიზეზით ჩვენს კითხვებზე პასუხის გაცემაზე უარი განაცხადეს. Საწვავის ბაზარს ფაქტობრივად ორი კომპანია სოკარი და გალფი აკონტროლებს. ბაზარზე არსებულ ხუთ მოთამაშეს თამაშის წესებს კი თავდაცვის ყოფილი მინისტრი უსაზღვრავს. დავით კეზერაშვილმა საჯარო სამსახური 2008 წლის 5 დეკემბერს დატოვა. Საჯარო რეესტრში არსებული დოკუმენტების თანახმად, 6 თვის შემდეგ 2009 წლის 29 ივლისს ლუკოილის დისტრიბუტორი კომპანიის უნიგრუპის 100%-იანი წილის მფლობელმა გიორგი პირველმა, რატომღაც გადაწყვიტა და ამ კომპანიის 50% სწორედ კეზერაშვილს მიჰყიდა. ლუკოილის შემდეგ კეზერაშვილის საკუთრებაში სენტას, მაგნატისა და ეკოს ქონება გადავიდა. ყველა ეს კომპანია თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა გალფის ბრენდის ქვეშ გააერთიანა. Ის რომ გალფის ხელმძღვანელი ნამდვილად დავით კეზერაშვილია თავადაც ადასტურებს. Თუმცა არსაუბრობს საიდან გაუჩნდა მილიონები 33 წლის ყოფილ მინისტრს, რომელიც ვარდების რევოლუციის შემდეგ 5 წელი მხოლოდ საჯარო სამსახურში მუშაობდა. საჯარო რეესტრში გალფის მეპატრონეთ დავით კეზერაშვილი არ ფიქსირდება. ოფიციალურად გალფის 100%-იანი წილის მფლობელი კახაბერ ნინოა. Იგი დავით კეზერაშვილის ბავშვობის მეგობარი და მეჯვარეა. ამავე დროს ნინოა უშიშროების საბჭოს მდივნის გიგა ბოკერიას ცოლის, ჟურნალ ტაბულას გამომცემლის თამარ ჩერგოლეიშვილის დისკმარია. მანამდე ის კეზერაშვილის დახმარებით სატელევიზიო სიხშირეს დაეუფლა და ტელეკომპანია საქართველო დააარსა, რომელსაც კეზერაშვილი თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტიდან აფინანსებდა. ჩვენ გვაინტერესებდა, როგორ შეძლეს კეზერაშვილმა და ნინოამ უზარმაზარი ქონების დაგროვება. გალფში ჩვენ შეკითხვას ასე უპასუხეს. არ არის რა, ყველა ინფორმაციას სპეციალურ საჯარო გახმაურებას მინდა. ეს აბსოლუტურად საჯარო ინფორმაცია, რასაც მეკითხოთ. Ну, მოიპოვეთ მაშინ თუ საჯარო ინფორმაცია. გალფის ბრენდი ქართულ ბაზარზე 2011 წლის გაზაფხულზე გაჩნდა. ის კეზერაშვილის კომპანია სამპეტროლიუმ ჯორჯიას ეკუთვნის. სამპეტროლიუმ ჯორჯიას დამფუძნებელი და 100%-იანი წილის მფლობელი ახლახანს გატარებული ცვლილებებით ამერიკის შეერთებულ შტატებში რეგისტრირებული კომპანია Energy Investments Venture-ია. თუმცა 2010 წელს მისი 100%-იანი წილის მფლობელად ვირჯინიის კუნძულებზე ოფშორში დარეგისტრირებული შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება კობადეთ ჰოლდინგსი იყო დაფიქსირებული. სახელმწიფო მედია საზოგადოებას დღემდე არწმუნებს, რომ გალფი ამერიკული ინვესტიციაა. სინამდვილეში კეზერაშვილის შეპესემ სამპეტროლიუმ ჯორჯიამ გალფის სახელი როგორც სავაჭრო მარკა 15 წლის გამოყენების უფლებით შეიძინა. საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი პავლე კუბლაშვილი უარყოფს, რომ სააკაშვილის ხელისუფლება მონოპოლისტები შექმნა. კუბლაშვილი ჭორს უწოდებს იმასაც, რომ საწოვის ბაზარზე დარჩენილი კომპანიები კარტელური შეთანხმების საფუძველზე საწოვს თითქმის ერთნაირი ფასი ტრილიან. ჭორებთან დაკავშირებით რაიმე კომენტარის გაკეთებას ნამდვილად არ ვაპირებ, რაც შეეხება ბენზინის ფასებთან დაკავშირებით, მე მგონი ამაზე ყველაზე მყარი თქვა შეხედულებები არსებობს და ფასის დადგენის კრიტერიუმებიც არსებობს. ხუთი კომპანია და ცალკე კიდე აღებული თქვა რაღაცა სეგმენტი შეიძლება მცირე, თუმცა არსებული სეგმენტი რომელიც არის. მათ ნამდვილად არ ჭირდებათ არანაირად სახელმწიფოს ფარველობა. ვანო მთრალაშვილი ხელფას ნავთობ იმპორტიორთა ინტერესების დაცვისთვის იღებს. ისიც ამტკიცებს, რომ ბრალდებები მოგონილია,
და ბაზარზე ფასს კომპანიებს შორის ჯანსაღი კონკურენცია არეგულირებს. Კითხვაზე რატომ ღირს გალფის ბენზინ გასამართსადგურებში სოკარის ბენზინი უფრო იაფი ვიდრე თავად სოკარის, თრალაშვილი პასუხობს. Აზერბაიჯანული საწვავი არ იყიდება, თვითონ უშუალოდ აზერბაიჯანული ბენზინი არ იყიდება ძალიან დიდი ფასდანამატით. Ეს თვლა არ არის სწორი, თუ ანუ ის 15-ის თეთრიანი ფასთა სხვაობა არ არის, თუ ჩვენ სწორედ ზუსტად დავთვლით ყველაფერს, ყველა მონაცემს. Ჩვენ ვიყავთ იქ, რომ ეს ფასი არის აბსოლუტურად რეალური და ეს არის მართალი ფასი. Კარტელური შეთანხმება არის კაპიტალისტური მონოპოლიის ერთ-ერთი მთავარი ფორმა, როდესაც მსხვილი კომპანიები თანხმდებიან ბაზარზე ბატონობისა და მაქსიმალური მოგების მიღების მიზნით. Მონოპოლიური საქმიანობა მონოპოლიურად მაღალი ან დაბალი ფასების დაწესებით, აგრეთვე კონკურენციის შეზღუდვა ბაზრის გაყოფის, ბაზარზე გავლენის შენარჩუნების, ეკონომიკური საქმიანობის სხვა სუბიექტის ბაზრიდან გაძევების ან და ერთიანი საბაზრო ფასის დადგენის ან შენარჩუნების გზით, ისჯება ჯარიმით ან თავისუფლების აღკვეთით ვადით ორ წლამდე. Იგივე ქმედება ჩადენილი, ჯგუფურად და არაერთგზის, ისჯება ჯარიმით ან თავისუფლების აღკვეთით ვადით ორიდან ოთხ წლამდე. Აი ეს არის სწორედ მონოპოლიური საქმიანობის კლასიკური მაგალითი. ოპოზიცია მონოპოლიური საქმიანობის წახალისებისა და კონკურენციის შეზღუდვაში მმართველ ელიტას ადანაშაულებს. ხელისუფლებამ შექმნა სისტემა, რომელმაც 100-ზე მეტი იმპორტიორი ბაზრიდან გააძევა და საქართველოში საწვავის შემოტანაც და რეალიზაციაც ხუთი კომპანიის ხელში მოაქცია. ბაზრის მთავარი მოთამაშეები უპრობლემოდ თანხმდებიან, როგორ დააგროვონ უფრო მეტი ფული საქართველოს მოქალაქეების ისედაც მინიმალური შემოსავლის ხარჯზე. Ერთპიროვნულ მართველობასთან არის სწორედ დაკავშირებული ბიზნესში არსებული ერთპიროვნული კონტროლიც აი ამ სტრატეგიული ბიზნესებისა და სწორედ ამ ერთპიროვნულ მართველთან დობით აღჭურვილ პირებს აქვთ შესაბამისად ამ სფეროებში დომინანტი, ანუ ეგრეთ წოდებული დირიჟორის პოზიცია. Თუ ვინ უნდა შემოიტანოს, რამდენი უნდა შემოიტანოს და რა ფასად გაყიდოს. დაიშჯება თუ არა ვინმე საქართველოს კანონმდებლობით აკრძალული ქმედებების განხორციელებისთვის. Საქართველოს მოსახლეობის ძარცვისთვის ეს კითხვები ჯერჯერობით მხოლოდ რიტორიკულად ჟღერს იმ ფონზე, როცა ხელისუფლებაში ისევ ნაციონალური მოძრაობაა, საწვავის ბაზრის მთავარი დირიჟორი კი ოპერის მეგობარი, თავდაცვის ყოფილი მინისტრი და მმართველი პარტიის მთავარი ხაზინადარი დავით კეზერაშვილი.